ეთერში ახალი ექვსე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. 29 მარტს საავადმყოფოში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის ოჯახი სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნას აპროტესტებს. დასკვნის მიხედვით ტაბიძე ბიოლოგიური სიკვდილით გარდაიცვალა. გარდაცვლილის ოჯახი ტრაგიკულ ისტორიას ზუგდიდის პოლიციას უკავშირებს. მათი თქმით, ტაბიძე პოლიციაში სასტიკაცემეს შედეგად აფხაზეთიდან დევნილი 24 წლის ბადრი ტაბიძე ზუგდიდის საავადმყოფოში ქალატვინის მძიმე ტრავმით გარდაიცვალა. დაღუპულის ოჯახი დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვს. ამ ექსპერტიზის მასწერია, რომ წამოვიდა ბავში ზუგდიდის მიმართულებით, სადაც იპოვე ჩემი შვილი, არც ერთი სხლი ხო არ ყოფილა, არაფერი, იქ არიო წაქცეულიო. აი ასე ექსპერტის დასკვნა, ექსპერტის დასკვნა კიდე არ არის, ეს არის ჩვენი გამომძიებელის მითითებით ყველაფერი დაწერილი. სიუჟეტს ამ თემასთან დაკავშირებით 9 საათიან გამოშვებაში შემორთავაზებ და კიდევ ერთი თემა, რომელზეც მთავარ გამოშვებაში ვისაუბრებთ. ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ წარმოებაში მიიღო ჯაშუშობის ბრალდებით გასამართლებული ბაკურ ტიღურაძისა და მისი ოჯახის სარჩელი. ბიზნესმენი სამართალდამცველებმა 2010 წლის 13 ივლისს ჯაშუშობის ბრალდებით დააკავეს. თბილისის საქალაქო სასამართლომ ის დამნაშავეცნო და 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ტიღურაძის საქმე ევროსასამართლოში შესაძლოა საქართველოს წინააღმდეგ ერთ-ერთ ყველაზე ხმაურიან საქმედ იქცეს. საქართველოში ვერ მივახციეთ სამართალს, სიმართლე მინდა გითხრათ, რომ მაინც რაღაც იმედი მქონდა, ეხლა უკვე ამ სასამართლოს, ევროსასამართლოს იმედი ძალიან მაქვს. ადვოკატებს არ მიუწოდებოდათ ხელი საქმის მასალებზე სრული მასშტაბით. შესაბამისად, ამითი დაირღვა ევროპული კონვენციის 34 მუხლი. ნუ გადააყენებთ დამნაშავეს გაუშვით ციხეში. ეს მოწოდებები ისმოდა დღეს პარლამენტის შენობასთან. არც ის მონაწილეების სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში პატიმრების გარდაცვალების გამო მინისტრის ხათუნა კალმახელიძის თანამდებობიდან გადადგომას და პასუხისმგებელი პირების დასჯას ითხოვენ. არც ეს სოციალური ქსელის ფეისბუქის მეშვეობით დაიგეგმა. მონაწილეების განცხადებით მომავალი კვირისთვის დაგეგმილია მასშტაბური აქცია ლოზუნგით „შეწყდეს პატიმართა წამება“. მომავალ აქციებში არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვადასხვა ახალგაზრდული მოძრაობები ჩაერთვებიან. საბოლოო ჯამში წელს უკვე 153-154 ადამიანია გარდაცვლილი. აქედან გამომდინარე, აუცილებელია, რომ დადგეს, რა თქმა უნდა, სასჯელ აღსრულების მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხი, როდესაც ამდენი ადამიანი იხოცება საპატიმროში, მან ნამდვილად უნდა აგოს პასუხი. მე მჯერა, რომ ერთხელ სამუდამოდ დამთავრდება ეს ხარაზმი საქართველოში და ეს ადამიანები აუცილებლად აგებენ კანონის წინაშე პროცესს. ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას მოითხოვენ დემოკრატიული მოძრაობაშიც. მოძრაობის წევრების თქმით, კალმახელიძემ საქართველოს კონსტიტუცია დაარღვია, როდესაც მან რამდენიმე დღის წინ გლდანის ციხეში გარდაცვლილი პატიმრის დაღუპვის მიზეზი ყოველგვარი ექსპერტიზის დასკვნის გარეშე დაამხილა. დემოკრატიული მოძრაობა ასევე გლდანის მერვე საპყრობილეს უფროსისა და ადმინისტრაციის ყველა თანამშრომლის მიმართ დაუყოვნებლივ საქმის გამოძიებას ითხოვს. არის ზურაბ დელიანიძე, ვითომდა გარდაიცვალა ვენერიული დაავადებით. რაც პირველ რიგში საქართველოს კონსტიტუციური უფლების დარღვევა, როგორც უკვე აღნიშნე პირადი საიდუმლოების დაცვის შესახებ, და იგი ასევე მოიცავს მთელ რიგ ადმინისტრაციულ და სისხლის სამართლებრივ დარღვევებს. საშალ აღსრულების მე-17 დაწესებულებაში შექმნილი წინააღმდეგობის მოძრაობა 6 მაის პოლიციის დღეს შიმშილობას აცხადებს. წინააღმდეგობის მოძრაობაში ის პატიმრები არიან გაერთიანებული, ვინც ადამიანის უფლებადამცველების აზრით პოლიტიკურ პატიმრებად მიიჩნევა. მათ შორის არიან თემურ ჟორჟოლიანი, ვახტანგ მაისაი, ლევან გოდიჩაიშვილი და მელორ ვაჩნაძე. 6 მაის არციაში სულ 10 პატიმარი მონაწილეობს. შიმშილობის არციისთვის წინააღმდეგობის მოძრაობას 5 დღე აქვს არჩეული. ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადების დღე, პოლიციის დღე, დამოუკიდებლობის დღე 7 ნოემბერი და ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღე. ხვალ ლევან გოგიჩაიშვილი და 10-მდე პოლიტპატიმარი იწყებენ შიმშილობას რუსთავის ნომერ მეორე საპყრობილეში. დღეს უკვე მე-17 საპყრობილე ქვია გადაარქვეს სახელი ამ საპყრობილეს კონკრეტული მოთხოვნებით, რომ საქართველოში არაპოლიციურ სახელმწიფოს, საქართველოში დემოკრატიული პრინციპების დამკვიდრებისათვის იწყებენ ამ შიმშილობას და კიდევ ერთხელ მეორებ აპროტესტებენ ნულოვან ტოლერანტობას, რომელიც 2004 წლის 31 მარტს სააკაშვილმა პარლამენტში გამოცდილის დროს გამოაცხადა.
ერევანში მიტინგზე მომხდარ აფეთქებასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. ფუშტების აალების მიზე სპეციალური საგამოძიებო ოპერატიული ჯგუფი ადრენს. აფეთქება სავარაუდოდ უსაფრთხოების წესების დარღვევამ გამოიწვია. გამოძიების ერთ-ერთი ვერსიით ფუშტები არაალებადი ინერტული გაზის ნაცვლად ფეთქებად საშიში ნივთიერებით იყო დაბერილი. ამის გამო კი სიგარეტის ნამწვმათი აალება გამოიწვია. სენის სიახლოვეს შეტრებილ ადამიანებს ცეცხლი მოედო. ინციდენტის შედეგად დაშავდა 150-ზე მეტი ადამიანი, მათ სხვადასხვა ხარისხის სხეულის დამწვრობა მიიღეს. დაზარალებულები საავადმყოფოში ქვეყნის პრეზიდენტმა სერჟ სარქისიანმა მოინახულა. Ხოლო სომხეთში საპარლამენტო არჩევნები გაიმართება. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე ქვეყანაში ერთწოდებული სიჩუმის დღეა. სომხეთის ცესტრომ უკვე დაარეგისტრირა არჩევნებში მონაწილე 8 პარტია და ერთი პარტიული ბლოკი. მეხუთე მოწვევის საპარლამენტო არჩევნებს 647 საერთაშორისო და 31000 ადგილობრივი დამკვირვებელი დააკვირდება. როგორც მოსალოდნელია, ხვალ არჩევნებზე ბრძოლა მმართველ სომხეთის რესპუბლიკურ პარტიასა და მის ახლანდელ კოალიციურ პარტნიორს, აყვავებულ სომხეთს შორის გაიმართება, რომლის სათავეში ყოფილი სპორტსმენი გაგიკ ცარუკიანი დგას. საფრანგეთის არჩევნებამდე კი რამდენიმე საათი რჩება. პრეზიდენტობის სოციალისტი კანდიდატი ფრანსუა ოლანდი დღეს ცენტრალური საფრანგეთის პატარა ქალაქ ტულეს მოსახლეობას შეხვდა. ფრანსუა ოლანდი გამარჯვებაში დარწმუნებულია, თუმცა ამ მრჩევლებთან შეხვედრისას განაცხადა, რომ ნერვიულობს. ხვალ მეორე ტურის არჩევნებში ერთმანეთს მოქმედი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი და სოციალისტების ლიდერი ოლანდი დაუპირისპირდებიან. პირველ ტურში ოლანდმა სარკოზს 1%-ით მოუხმო. Very important for me to have გამარჯვების მოლოდინში ნერვიულობ და ვღელო. ტურეს მოსახლეობას არასდროს მოვაკლდები. თუ დავმარცხდი მათ, მაინც აქვეყოლები და თუ ამირჩიეს, უფრო ხშირად ვიქნები მათთან. საქართველოს საჯარო საქმეთა სამინისტრო 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში დამკვირვებლის სტატუსით საერთაშორისო ორგანიზაციების მოწვევას განაგრძობს. სამინისტროს ინფორმაციით, რიგოლ ვაშაძემ ოფიციალური მოწვევა გაუგზავნა სუამის საპარლამენტო ასამბლეას და დემოკრატიული სახელმწიფოების თანამეგობრობას. აპრილის თვეში მოსაწვევები მიიღეს სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუტებმაც. მოსაწვევებში ხაზგასმულია საქართველოს მზადყოფნა, მოიწვიოს რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო დამკვირვებლები როგორც წინა საარჩევნო, ისე საარჩევნო პროცესებზე დამკვირვების უზრუნველსაყოფად. 26 მაისს ქუთაისში გასამართ პარლამენტის ხდომას ოპოზიცია ბოიკოტს უცხადებს. დამოუკიდებლობის დღეს პირველ საპარლამენტო ხდომას ქუთაისში გურამ ჩახვაძის გარდა არცერთი ოპოზიციონერი დეპუტატი არ დაესწრება. როგორც ოპოზიციაში განმარტავენ, საპარლამენტო ადგილი ჯერ ისევ თბილისია და 26 მაისს ისინი თბილისში მდებარე პარლამენტის შენობაში იმყოფებიან. ის რომ ხარაჩოებში დაუსრულებელ შენობაში პრეზიდენტი თავის გუნდს მიერეკება მხოლოდ იმისთვის, რომ 26 მაისს დატრიალებული ტრაგედიიდან გამომდინარე შედეგებზე პასუხისმგებლობა აიცილოს, რასაც შარშან ქონდა ადგილი. ჩვენ რა თქმა უნდა ამაში ხელი შემწყობი გარემოება და ფაქტორი ვერ ვიქნებით. ქუთაისში თუ ჩატარდება პარლამენტი, ამას ბიურო გადაწყვეტს, მაშინ მე ვიქნები როგორც პარლამენტარი ვიქნები პარლამენტში. ქუთაისის პარლამენტის მშენებლობის ჩავარდნა შესაძლოა რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის ინფარქტის მიზეზი გახდეს. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრისას განაცხადა. მიხეილ სარკაშვილი თვლის, რომ მშენებლობის დასრულებასთან დაკავშირებული პრობლემები ბევრ ადამიანს თანამდებობის დაკარგვის ფასად დაუჭირდება. ქუთაისის ქალიშვილი უკვე ის დაგვიფინანსეს ისაც, ნუ რას უკაცრავა. ქუთაისში დამკვირვებელი შენებლობა გვაქვს და პარლამენტი რო არ დაამთავრონ, მე ალბათ შეიძლება რამაზ ნიკოლაიშვილის ინფარქტი დაემართოს ან რომელიმე და კიდე ბევრი თავის ბევრ ადამიანს ბევრი ადამიანმა თანამდებობი და თავის დაკვრის ამაზე პასუხი, მაგრამ ნუ უნდა დარბაზია დასამთავრებელი და გარშენანტო ხა მთიან პარლამენტს კი დაჭირდება. ქართული ჭაღებით აღფრთოვანებული ტრამპი და ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების დასაღები საქართველოსთვის. მიხეილ სარკაშვილმა ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრაზე იმ ძირითად მიზეზზე ისაუბრა, რამაც შესაძლოა ევროკავშირთან ნატოს საქართველოსთან გაწევრიანება მოანდომოს. პრეზიდენტი თვლის, რომ ქართული აღმშენებლობა ევროინტეგრაციის პერსპექტივებს ზრდის. მიხეილ სარკაშვილი ბათუმის პალმების განათებით ამერიკელი მილიარდერის გაოცებაზე საუბრობს და ამბობს, რომ ტრამპი მსგავსი ანალოგის გაკეთებას ფლორიდასა და კალიფორნიაში გეგმავს. ტრამპმა რომ დაინახა ჩვენი პალმების განათება, სასწრაფოდ გაგვაგზავნია 500 ბროშურა უკვე შეუკვეთა თავის ობიექტებისთვის ფლორიდაში და კალიფორნიაში. და ლუსტრაზე პირი გააღო და ამავდროულად. ასე რომ გაუკვირდა ძალიან, თუ ჩვენ ვიქნებით ძალიან წარმატებულები, ვერავინ აღარ უკრავს ხელს, აიძახეთ ნატო, ევროკავშირი. თუ ჩვენ ეს ყველაფერი დავამთავროთ, რომელმა ნატომ და ევროკავშირმა უნდა თქვა საქართველოს უარი? შეგვეხვეწემია რომ შევიდეთ. ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის განკუთვნილი ტელეაპარატურის საბუთების დეკლარირების გამარტივებულ პროცედურას 15 წუთის ნაცვლად მთელი დღე დასჭირდა.
პრიგოჟინ ლარსის სასაზღვრო გამშვე პუნქტზე აპარატური დატვირთული ავტომობილის სარდადასახადო შემოსავლების სამსახურისა და ძალოვანი უწყებების თანამშრომლებმა 9 საათის მანძილზე დააყოვნეს. მეცხრე არხის სატელევიზიო დანადგარების დაზიანების არაერთი ფაქტის შემდეგ სატვირთო მანქანაზე გარე ფიზიკური ზემოქმედებისგან დაცვის მიზნით ჩვენი გადამღები ჯგუფის სასაზღვრო პუნქტს გარე პერიმეტრიდან უწყვეტ რეჟიმში აკვირდებოდა. ხანძრების შეფერხების შემდეგ ტვირთი გვიან ღამით თბილისში ჩამოვიდა, სადაც მისი გამბაჟება მოხდება. Кари рамодениме уцхо манкана шесули периметрзе дабурул минебиани შეიძლება спецсамсахорების манкана არ არის გამორიცხული ვიქ რაღაც გონიზებები ხდებოდეს როგორც არაერთჯერ მოხდარა და დამწვარა ჩვენი კუთვნილი ტვირთები არ არის გამორიცხული ეს ახლა ხდებოდეს ზუსტად ამ წუთებში мне тоже это было неприятно ძალზე უსიამოვნო იყო მთელი ამფრის მანძილზე აყოფნა პატარკაციშვილის ოჯახს მთაწმინდის პარკი დაუბრუნეს. ბადრი პატარკაციშვილმა მთაწმინდის პარკი 49 წლიანი იჯარით აიღო და მის რეკონსტრუქციაში 25 მილიონი დოლარი დააბანდა. 2007 წელს ნოემბრის ცნობილი მოვლენების დროს ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ ბიზნესმენს გარკვეული დარღვევები აღმოაჩინეს, რის გამოც მას იჯარის უფლება ჩამოერთვა. რამდენიმე თვეში სასამართლომ პატარკაციშვილის ჩვენებას ყადაღა დაადო. რამდენიმე წლიანი სასამართლო პროცესი მორიგებით დასრულდა. შეთანხმების თანახმად პატარკაციშვილის ოჯახი მთაწმინდის პარკს ფლობელ კომპანია რატის ჩადებულ ინვესტიციებს საუნაზღაურებს. ქართულმა პარტიამ ეროსი ჭიწმარიშვილთან ურთიერთობა გაწყვიტა. პარტიაში ადასტურებენ, რომ ბოლო 4 თვის მანძილზე ჭიწმარიშვილს პარტიასთან არანაირი ურთიერთობა არ ჰქონია. ქართული პარტია 2010 წელს ირაკლი ურხუაშვილმა, ეროსი ჭიწმარიშვილმა, ლევან გაჩეჩელაძემ და კოკა გუნცაძემ ჩამოაყალიბეს. ჭიწმარიშვილამდე პოლიტიკური ჯგუფი გაჩეჩელაძემ და გუნცაძემ დატოვეს. რაც შეეხება ირაკლი ურხუაშვილს, მის მოძრაობაში აცხადებენ, რომ ქართული პარტია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას გეგმავს. შინაგან საქმეთა სამინისტრო თავის ოფიციალურ ვებგვერდზე განცხადებას და აღიარებითი ჩვენების ვიდეო მასალას ავრცელებს. სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულია 51 წლის როლანდ ხურცილავა, რომელმაც რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან ზურდიჩში ასაფეთქებელი ნივთიერება გადმოიტანა. განდაში ზურდიჩში გუშინ დილით გამოცხადდა. რაიონული პროკურატურის დაცვის თანამშრომლებმა უცნობი დააკავეს, რომელმაც შენობის წინ შავი პოლიეთილენის პარკი დატოვა. პარკში აღმოჩენილი ასაფეთქებელი მოწყობილობა სპეციალური ოპერაციების სამმართველომ რამდენიმე წუთში გააუვნებელყო. საქმეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იძიებს. ძველი ნაცნობი ვიცე-პოლკოვნიკი ვასილ ვასილიძე ჩემთან სახლში მოვიდა და საქმის გაკეთება შემომთავაზა. მან ავტომობილში ჩამისვა და მითხრა, რომ ზუგდიდის პროკურატურა უნდა აგვეფეთქებინა. მე არ დავთანხმდი. ვიცე-პოლკოვნიკმა მითხრა, რომ კარგად დაუფიქრებულიყავი და 80,000 რუსული რუბლი შემომთავაზა. უარი უთხარი, ამის შემდეგ ის ჩემთან მეორე ჯერ მოვიდა და დავთანხმდეს. მე წავედი ზუგდიდში პროკურატურისკენ, რა დროსაც დამიჭირეს. ეთერში ახალი ექვსე გრინფისის მხარდამჭერთა ჯგუფმა თბილისის შემოვლით რკინიგზის მშენებლობისგან გამოწვეულ პრობლემებთან დაკავშირებით არცია ბრიფინგი გამართა. თავმჯდომარის ლაშა ჩხარტიშვილის განცხადებით რკინიგზის მშენებლობა გარემოს აბინძურებს და ადამიანის ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. მისივე თქმით, მშენებლობას უკვე შეეწირა ყოფილი ბავშვთა ორთოპედიული სანატორიუმის ისტორიული ბაღი. მოიჭრა 200-წლიანი მუხა და 1 არყისხე. გრინფისის მხარდამჭერთა ჯგუფის წარმომადგენლები ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად ხელისუფლებას ხეების გაჩეხვის შეწყვეტას თხოვენ. აქ თითოეულ ხეს, აქ სხვადასხვა, ისინი არის ბუნების ძეგლი და ასეთ სტატუსს ატარებენ კიდევაც, მაგრამ დღევანდელი ხელისუფლება სამწუხაროდ ამას არაფრად დაგიდებს, თუმცა მოსახლეობა აპირებს ბრძოლას ბოლომდე და გრინფისის მხარდამჭერთა ჯგუფის ასევე ვიქნებით მათთან ერთად. მოდის მტვერი მოსახლეობაში, ბავშვები ვეღარ გამოდიან გარეთ ეზოებში სათამაშოდ. ეს ბაღი, ეს სკვერი იყო ერთადერთი წყარო, რომელიც ასუფთავებდა ამ ჰაერს და ამ ბაღსაც ანგრევენ ახლა და იქნება აქ ბუღი არის მთელი ზაფხული ვერ გამოვდივართ გარეთ. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი ზესტაფონის ფერო შედადნობით ქარხნის მიერ ფილტრების დაყენებაზე მონიტორინგის განხორციელებას ითხოვს. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით ფეროში ფილტრების დაყენება 10 მაისიდან დაიწყება. ეკოლოგები გარემოს დაცვის სამინისტროს დაყენებული ფილტრების ხარისხის შემოწმებას თხოვენ. დღესვე მჟავანაძემ საზოგადოებას ზესტაფონის ტელევიზიის არგოს ყოფილი თანამშრომელი წარუდგინა. ფერაძემ ქარხნიდან გარემოში მავნე ნივთიერებების გაფრქვევა დააფიქსირა. გავრცელებული კადრების შემდეგ კი ის სამსახურიდან გაათავისუფლეს. მოუწოდებთ გარემოს დაცვის სამინისტროს და ყველა შესაბამის უწყებას მონიტორინგი გაუწიოს ფილტრების დაყენების პროცესს. ვინაიდან არ არის გამორიცხული დაყენდეს უხარისხო ფილტრები და კლავაც მოიწამლოს მთლიანად ზესტაფონის მუნიციპალიტეტი. ჩემ გადავდგმულ ნაბიჯებს მე არ ვნანობ დღესდღეობით, იმიტომ რომ ჩვენს ქალაქში ფაქტიურად არც ბავშვი, არც მოხუცი, არც უბრალოდ გაძლება აღარ შეიძლება და ასეთ შემთხვევაში. ჩვენ არ ვიყავით ქარხნის გაჩერების
მომხრე, არ ვიყავით რაიმე პოლიტიკურ აქციებში ამის გადასვლის მომხრე, მაგრამ ჩვენ გვინდოდა უბრალოდ სუფთა ჰაერი.